მოლისა განსაკუთრებული პატივისცემა მინდა დაუდასტურო იმ სასულიერო პირებს, რომლებმაც სოციალურ ქსელში, საჯარო სივრცეში კაფიოდ და ღიად მხარი დაუჭირეს მთავრობის მიერ პარლამენტში შემოტანილ ანტიდისკრიმინაციულ კანონპროექტს. ისინი არიან საკუთარ წმენაში ძლიერები და მათ არაც უხევთ კომპლექსები. მადლობა მათ. მე ძალიან კარგად მესმის, რომ ეს არ არის ადვილი შექმნილ ვითარებაში. მინდა გავიხსენო ის, რომ რესპუბლიკური პარტია არის ავტორი იდეისა საქართველოს სახელმწიფოსა და საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას შორის შეთანხმებისა. 1994 წლის კონსტიტუციის პროექტში, რესპუბლიკურ პროექტში, ჩვენ ეს გვეწერა საკონსტიტუციო კომისიამ და შემდეგ პარლამენტმა მაშინ ეს ვერ აქცია ხელშეკრულებად, შეთანხმებად, თუმცა წლების შემდეგ 2002 წელს სწორედ დაიდო შეთანხმება საქართველოს სახელმწიფოსა და მართლმადიდებელ ეკლესიას შორის. ჩვენ ყოველთვის ვიყავით მომხრენი, მოსურნენი და შეძლების დაგვარად ცდელობა არ დაგვიკლია საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული, რომ გდომოდა ის, რაც გაგვასხვავებდა იმპერიულობისგან, საბჭოურობისგან, პოსტსაბჭოურობისგან, სხვისი ჩაგვრისგან. ჩვენ ვიყავით ჩაგრული ხალხის შვილები და ჩვენ გსურდა საქართველოს დამოუკიდებლობა, ჩვენ გსურდა ქართველობა საბჭოთა კავშირში და ჩვენი რაცა პატარა წვლილიც შევიტანეთ იმაში, რომ საქართველო დამოუკიდებელი სახელმწიფოა. ძალიან ცოტა მახსენდება, ვინც დღეს ძალიან აგრესიულია იმათში, ან სულ არ მახსენდება. 80-იან წლებში, 70-იან წლების ბოლოს, პატრიარქის ქადაგებებზე მოსიარულე ციონის ტაძარში. მე ხშირად დავდიოდი და ჩემი მეგობრებიც ხშირად დადიოდნენ. იქ ჩვენ ქრისტიანული სიტყვა გვესმოდა, იქ ჩვენ ქართული სიტყვას გვესმოდა. ამასთანავე, როდესაც განსხვავებულისადმი დამოკიდებულება არის გამსაზღვრელი იმის, ჩვენ მზად ვართ 21 საუკუნეში დემოკრატიულ სამყაროში შესვლისთვის, თუ ჯერ კიდევ არ ვართ მზად, ეს საკითხი დგას ჩვენ საზოგადოებაში. ჩვენ მზად ვართ დავამთავროთ პოსტსაბჭოურობა, თუ ჯერ კიდევ არ ვართ მზად, ეს საკითხი დგას ჩვენ საზოგადოებაში. ძალიან კარგია, რომ ეს საკითხი აღარ დგას ქართულ პოლიტიკურ სპექტში, ეს საკითხი აღარ დგას საქართველოს პარლამენტში. მარჯვენა მხარეც და მარცხენა მხარეც, უმრავლესობაც და ოპოზიციაც საქართველოში დემოკრატიული არჩევანის შემცლია, მომსრია, იმის მიუხედავად, რომ უამრავი საყვედური შეგვიძლია უთხრათ ერთმანეთს. და არ დავიწყებ ახლა ამ მსჯელობას, მე ჩემი სიმართლე მაქვს, სხვას თავისი სიმართლე აქვს. ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა, შევარდნაძის დროიდან მოყოლებული ტერმინები, 97 წლიდან მოყოლებული ტერმინები, სექსუალური უმცირესობა, რომ ჩვენს კანონმდებლობაში არის, გატენილია სააკაშვილის მმართველობის დროს, არის ეხლაც, არ გვიქმნიდა პრობლემას. იმიტომ კი არა, რომ ჩუმჩუმად ვაპარებდით, ან აპარებდნენ, იმის გამო, რომ ყოველი უმცირესობა თავისი ბრძოლით მიაღწევს ხოლმე იმას, რომ საზოგადოებამ ის აღიაროს, როგორც განსხვავებული. ჩვენ ქართველებმა, ქართველების უმცირესობა საბჭოთა კავშირში, რუსეთის იმპერიაში, ვიბრძოდით, რომ ჩვენ სხვები ვართ, განსხვავებულები ვართ და ჩვენ გვეკუთვნის აღიარება, რომ ასეთები ვართ. და 91 წელს, როცა რამდენიმე კაცებზე ვართ, წედართ ამ დარბაზში, ვინც დამოუკიდებლობის აქტს მოაწერეთ ხელი, ჩვენ მაშინ გავხდით უმრავლესობა საკუთარ ქვეყანაში, მანამდე ვიყავით უმცირესობა სხვის ქვეყანაში, რომელსაც დანახვა არ უნდოდა ჩვენ. ყოველი უმცირესობა, რელიგიური უმცირესობაც, ეთნიკური უმცირესობაც, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე
უმცირესობას და ყველანაირი სხვა უმცირესობა ათეული წლების განმავლობაში იბრძოდა და მოიპოვებდა უფლებას, რომ ის იყოს ჩვეულებრივი მოქალაქე თანაბარი კანონის წინაშე. ჩვენ ხანდახან გვეუბნებიან, რომ აი გვითხრეს აქ ორიოდე დღის წინ პარლამენტის კედლებში, რომ თქვენ რომ სექსუალური უმცირესობა გეხსენებიათ, თქვენ რომ ხალხისთვის გეთქვათ, რომ ანტიდისკრიმინაციულ კანონის მიღებას აპირებდით და ამ ტერმინს გააშღერებდით, მაშინ ხმას ვინ მოგცემდათო? ყველაფერი მოწმდება. კოალიცია ქართული ოცნება შექმნა ბიზინა ივანიშვილმა. პირველივე სატელევიზიო ინტერვიუში, პირველად როცა საქართველომ დაინახა ბიზინა ივანიშვილი, მან ღიად პირდაპირ თქვა სექსუალური და რელიგიური უმცირესობა ამ ქვეყნის ჩვეულებრივი მოქალაქეები არიან. ჩვენ ასე მოვედით, არავისთვის არ დაგვიმალავს, ჩვენ არ გვეშინია იმის, მე ვინმეს ხათრით, შიშით ან რიდით ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ კი არ უჭერ მხარს ამ კანონს. რესპუბლიკელები, ფრაქციას და პარტიას, ვინმეს ხათრით, შიშით ან რიდით კი არ უჭერთ მხარს აი ამ კანონმდებლობას, ჩვენ ამას მხარს უჭერთ ჩვენი შინაგანი რწმენით, ჩვენი დემოკრატიულობით, ჩვენი პატრიოტიზმით. და ამიტომ ვარ დარწმუნებული, რომ დღეს პარლამენტი ამ კანონს მიიღებს. მე მესმის ნებათა ხელვა, ეს ნორმალურია. გასაგები არის, რომ სხვადასხვა ჯგუფებს აქვთ სხვადასხვა დამოკიდებულება, მაგრამ ეს არის ჩვენ განსხვავდებით ერთმანეთისაგან. სხვადასხვა მოტივებით ვაძლევთ შესაძლოა ხმას ამ კანონს, მაგრამ ხმას ვაძლევთ, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის პერსპექტივისთვის ამ კანონის მიღება მნიშვნელოვანი არის. ევროპული არჩევანი და ევროატლანტიკური არჩევანი არის ალტერნატივა რუსეთის სიმცეში დარჩენისა. ეს ძალიან მარტივი გასაგებია. ზოგ შეიძლება ეს არგუმენტი უფრო მნიშვნელოვნად მიაჩნია და ამიტომ აძლევს ხმას. ჩემთვის ყველა არგუმენტი მნიშვნელოვანია, მათ შორის ჩემი პირადი და პარტიული მოთხოვნილება. რესპუბლიკელები, როგორც ფრაქცია, ისე პარტია, ეკლესიურებიც და არაეკლესიურებიც, და ჩვენ არ გაურბივართ ამ ტერმინს. საქართველოში ცხოვრობენ ეკლესიურები, არაეკლესიურები, სხვადასხვა აღმსარებლობის ადამიანები, ათეისტები. ისინი არიან ყველანი ამ ქვეყნის სრულფასოვანი მოქალაქეები. და სრულფასოვანი მოქალაქეები არიან სხვადასხვა უმცირესობის წარმომადგენლებიც. და არავინ უგზავს, არავინ არ ერევა, კანონი არ საზღვრავს ეკლესიის შიდა განაწეს. ამაზე კონკორდატი გვაქვს მიღებული. და არავინ არ უგზავს თავისი პოზიცია გამოხატოს რელიგიური მწამსის შესაბამისად ნებისმიერი აღმსარებლობის სასულიერო პირს. ვისაც არ ესმის, მათ დიდ ნაწილს არ ესმოდა ახლა, იმიტომ რომ წაკითხული არ ჰქონდა და ვერ წარმოიდგენდა, რომ 17 წელიწადი ამ ტერმინებით ოპერირებს ქართული კანონმდებლობა. მაგრამ ახლა ხომ გაიგო, და ვინც ახლა გაიგო, იმაჩი ვინც პატიოსანია, ისინი იმედია დააფასებენ იმას, რომ ჩვენ ძალიან მშვიდად და წყნარად ვაწარმოეთ მათთან დიალოგი. ჩვენ არ ავხევით მათ იმაში, რომ ზოგიერთ სიტყვა გაექცა. ჩვენ არ გვაქვს არავის ვალი. საქართველოს სახელმწიფოს არ აქვს არც ერთი ინსტიტუციის ვალი, თანამედროვე სახელმწიფოს. ჩვენს ხელისუფლებას არ აქვს არც ერთი ჩვენი გუმხურვალე მხარდამჭერის მომხრის ვალი. იმიტომ რომ ისე როგორც აწინა ხელისუფლებას, ისე როგორც ხელისუფლებებს, იმიტომ რომ ეკლესია და სახელმწიფო ერთმანეთისაგან გაყოფილია ქახალზე და უნდა გაიყოს რეალურად. რაც უფრო დამოუკიდებელია ეკლესია, მით უფრო ძლიერია. რაც უფრო შეზრდილია სახელმწიფოსთან, მით უფრო სუსტია. სახელმწიფომ თავის დროზე, ჩვენი ყველაზე დიდი მეფის დროს, რუის ურბნისის კრება მოიწვია. იმიტომ რომ ეკლესიაში ქვა ბავაზა ქმნილ იყვნეს და სადაც აი ეს პრობლემა იყო ძალიან დიდი, ძალიან სერიოზული და ზეგლიზდება. რუის ურნისის ძეგლის დება ვნახოთ, გასაგებია ანტიკური სამყაროსგან განსხვავებით ქრისტიანობამ ეს ცოდვად მიიღო და დღემდე ცოდვა და ბევრი რელიგია ამას ასე აღიქვამს. ეს ამას არავის არ უგზავნოს, როგორ შეიძლება კანონმა რაიმე აკრძალოს შიდა ეკლესიური ამბები, დოგმებს ვერ აკრძალოს. ამიტომ ეს ვითარება არის. რაც მეტია სიძლიერე ეკლესიისა, მით უფრო მეტია მისი დამოუკიდებლობა და პირიქით. და კიდევ ერთი,
ბევრს გეცნობათ ამ სიტყვების ავტორი. Ну, რავის ნუ ეკნება იმის იმედი, რომ სუსტი სახელმწიფო ძლიერ ეკლესიას ნიშნავს. Სუსტი სახელმწიფო ეკლესიის დანგრევას ნიშნავს. Ძლიერი საქართველოა, ძლიერი